რაღაც ამ ტიპის მექანიზმები ძალაუფლება და ასე შემდეგ. ჩვენ ეს გქონია სხვა კოალიციების დროს. Იმიტომ რომ მაშინ ვიყავით დაახლოებით თანასწორი პარტნიორები. ეს არის ძალიან მარტივი, მე მგონი, სრულიად პოლიტიკურ ცხოვრებაში გაურკვეველი თუ ჩაუხედავი ადამიანებისთვის ეს მარტივად ჩანს და ისიც ჩანს, რომ ბიძინა ივანიშვილის რესპუბლიკური პარტია სათანამშრომლოდ არ მიუწევია იმისთვის, რომ მოდი ახლა თქვენ გადაწყვიტეთ ჩემი გადასაწყვეტი საკითხებიო. ეს ჩვენ კარგად გვესმის, იმიტომ რომ რეალობის განცდა ამ შემთხვევაში და სხვა შემთხვევაში არ გღალატობს პარტნიორებთან ურთიერთობაში. Თავს ქართულ ოცნებას თქვენ რა კომენტარს გააკეთებთ ამ თემაზე? Ამ თემაზე ვისაუბრე ახლა დაახლოებით. შეიძლება კონკრეტული მე ამ 5 წუთი ვისაუბრე ამ თემაზე, მეტი არ შემიძლია რა. Თქვენ დაუჭერთ ხარც მის კოალიციაში წევრობას. Როდესაც კოალიცია განიხილავს მუკავას კანდიდატს, მე იმ საკითხს რა პოზიცია მექნება, ამ წუთში ვერაფერს ვერ გეტყვით. Да, машин მეორე შეკითხვა. Ата ზაქარიაშვილმა განაცხადა ამას წინათ, რომ კუკავა და ბურჯენაძე პრორუსულები არიან და თქვენ ეთანხმებით ამას? Ეს ბატონმა განაცხადა თუ ბატონმა კუკავამ თავად? მე კუკავასგან გამიგია ეს ამბები, ასე რომ კუკავას კითხეთ ეს ყველაფერი. გისმენთ? ბატონ დავით, ირაკლის ასიაშვილმა განაცხადა, რომ ბატონ ბიძინა რეგიონებში დადის, ხალხსაც ხვდება, უბრალოდ ამას არ იყენებს პიარისტვის, ანუ შეხვედრები არისო. თუმცა არასდროს ამაზე არც გაშუქებულა სინამდვილეში. რეალურად მართლა ხდება თუ არა, ან თუ იგეგმება, ვთქვათ, მორიგი შეხვედრა უახლოეს პერიოდში? Ან სად ჩატარებულა ესეთი შეხვედრა? საქართველოში შექმნილი ვითარება, ხელისუფლების მიერ შექმნილი ვითარება არის ჩვენი მხრიდან გასათვალისწინებელი და ბატონი ბიზნეს მხრიდან გასათვალისწინებელი და უსაფრთხოების თემა, მისი პერსონალური უსაფრთხოების თემა, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი საკითხი. დეტალებში არ ჩავალ მე, არანაირი ინფორმაცია არ გვაქვს, მაგრამ ვიცით ერთი მხრივ ზნე ამ ხელისუფლების და მეორე მხრივ ის თუ რამდენად დიდი პრობლემა შეუქმნა პირადად კონკრეტულმა ერთმა ადამიანმა, ბიძინა ივანიშვილმა, მთლიანად სახელისუფლებო გუნდს. ამიტომ მისი უსაფრთხოების თემა, ეს არის მნიშვნელოვანი თემა, ეს არის პოლიტიკური თემა, ეს არ არის პირადი თემა, ვინმეს კარგად ყოფნის თემა. აქედან გამომდინარე, ბიძინა ივანიშვილი და მისი ინტენსიური მოძრაობა რეგიონებში თუ სხვაგან, ეს იქნება ამ ჭრილშიც განხილული. ამასობაში ბოლოხანებში ბატონი ბიძინა ბევრგან იყო მისული, ხან სამძიმარზე იყო მისული, ხან იუბილეზე იყო მისული თბილისის მასშტაბით. მე ვიცი, რომ ის იყო რეგიონშიც, გონდა საუბარი ძალიან ისეთ ვიწრო წრეში ადამიანების. მე არ ვიტყვი ამას და ვერ ვიტყვი ამ წუთში. მინიმუმ ორ რეგიონში იყო ბატონი ბიძინა ბოლო, მას შემდეგ რაც, ნუ ბოლო, არ ვიცი, ორ თვეში თუ რაღაც, რაც პოლიტიკურ ასპარეზზე გამოვიდა. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვაქვს დაგეგმილი ის, რომ ბატონი ბიძინა მხოლოდ ასეთ შეხვედრებს გააგრძელებს რეგიონებში. იქნება სხვა ტიპის შეხვედრებიც სათანადო დროს და სათანადო თემაზე, სათანადო ადგილზე, ყველაფრის გათვალისწინებით, პოლიტიკური დატვირთვის, უსაფრთხოების და ყველა ამ საკითხის გათვალისწინებით. ბიძინა ივანიშვილი არაპირებს ამარჩევნების მოგებას ოფისიდან. ეს შემიძლია ცალსახად გითხრათ. მაგრამ ამასთანავე ეს არ არის ბიძინას არჩევანი, ეს არის შექმნილი რეალობა ქვეყანაში, რაც სამწუხაროდ არ გვაძლევს საშუალებას, რომ პოლიტიკური კამპანია და პოლიტიკური აქტიურობა ჩავატაროთ იმ რაღაცა ელემენტარული წესებით და მოთხოვნებით, რაც ზოგადად არის. რა თქმა უნდა, ლიდერი ყველა პირველ რიგში ამორჩევას უნდა შეხვდეს და უშუალოდ უნდა შეხვდეს. მაგრამ ჩვენ ვიცით რა მექანიზმი მუშაობს ხოლმე ასე დროს. ბიძინა ივანიშვილი კი არა, მე რო გავდივა სადმე რაიმე შეხვედრაზე ან ირაკლი ლასანიაგადის სადმე, ორი სამი მანქანა მუდმივად უკან დაყვება და კიდე ოთხი სხვადასხვა მხრიდან მოძრაობს და ვისაც შევხვდებით, მე იმ ხალხთან საღამოს სათანადო ორგანოების წარმომადგენლები არიან ხოლმე. მაგრამ ჩვენ ამ ყველაფრის მექანიზმს ვქმნით, ჩვენ უკვე გვაქვს აწყობილი სისტემა, სტრაფი რეაგირების მექანიზმები იმისათვის, რომ ჩვენი წარმომადგენლები შეიარაღებული ვიდეო კამერით მხოლოდ
pasusva. Maximum, nachivari saati, galmovlobashi, eti saati maximum, aghmochten im adgilze, sadat saciro ikneba, raimes dafiksireba, sadat chvenianebs problemas sheuknian. Es mekhanizmebi gadzlierdeba, rayonuli sakhalako shtabebi ჩამოყალიბდება უახლოეს ხანებში, ჩამოყალიბებულია, რომელიც ვიზუალურად გახდება ყველასთვის ნათელი. Და აი ამის კვალობაზე, რა თქმა უნდა, შეხვედრები, მათ შორის ბიძინა ივანიშვილის, იქნება უფრო ინტენსიური. Ბატონ დავით, შეიძლება სოზარ სუბერთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, რამდენიმე დღის წინ მან განაცხადა, რომ ის მართალი არ ჩანს აქტიურად, თუმცა მოიაზრებოდეს უნდა არაოფიციალურად ქართული ოცნების რიგებში, ეს მისი სიტყვებია. ცნობილი დაპირისპირების შემდეგ, ალიანსის შემდეგ, რამდენად შეძლებს სოზარ სუბერთან ურთიერთობას და განიხილება თუ არა ეს საკითხი კოალიციაში ამჟამად? Სოზარ სუბარი, როგორც მე ვიცი, მოძრაობა ქართულ ოცნებაში თანამშრომლობს. Პოლიტიკურ პარტიაში მისი ყოფნის თუ მისი როლის თაობაზე არაფერი მსმენია, მე არც ბიძინასგან და არც ვინმე სხვისგან. Ამიტომ ამ საკითხზე ვერაფერს მოგახსენებთ. Სოზართან ურთიერთობაში მე პირადად მქონია მომენტები, როდესაც ყოფილვართ სრული თანამოაზრეები, ეს ჯერ კიდევ პოლიტიკურ ცხოვრებამდე, სანამ მე და სოზარიც აქტიურად ჩავერთვებოდით პოლიტიკურ საქმიანობაში, სამოქალაქო სექტორში აქტიურად თანამშრომლობდით და ვთვლი, რომ მან ბევრი და კარგი საქმეები გააკეთა მანამდე, სანამ ომბუდსმენი გახდებოდა. ომბუდსმენობის პერიოდში, განსაკუთრებით მეორე ნაწილში, მისი ვადის, ის იყო ძალიან აქტიური და პრინციპული დამცველი მართლაც ადამიანის უფლებების. პოლიტიკურ საქმიანობას, რაც მოკიდა ხელი, იცით, რომ მან პირველი ნაბიჯები ალიანსის შიგნით გადადგა და ალიანსს შემოუერთდა. ჩვენ ძალიან სერიოზულად მზადდებოდით ბევრი საქმისთვის, მაგრამ თვლი, რომ ცოტა ნერვებმა უმტკუნა იმ პერიოდში, სწრაფი და ესეთი მოკლე დისტანციიდან წარმატება გამარჯვების განცდა გაუჩნდა, რომელიც ვერ დაკმაყოფილდა, და მგონია, რომ მან სერიოზული პოლიტიკური შეცდომა დაუშვა ქართული პარტიის პროექტში მონაწილეობით, რამაც ბევრი პრობლემა შექმნა, მათ შორის ცნობილი თემა და პრობლემაც, რაც ჩვენ შორის მოხდა. ამასობაში მე იმ ეპიზოდის და იმ მომენტის გამო არ ვარ მომხრე და არ ვარ ზოგადად ასე განწყობილი, რომ ადამიანებს ერთი კონკრეტული შეცდომა არ ეპატიოთ, თუ კი ისინი მანამდე და მას შემდეგ ჩემი აზრით სწორად და პრინციპულად იქცევიან. თუმცა კიდევ მეორებ, სოზარ სუბარი და პოლიტიკური კოალიცია, ეს საკითხი ჯერჯერობით არ დამდგარა. ზუსტად ერთი შეკითხვა და მორჩები. ბატონ დავით, თქვენ წეგან მართალია უარყავით, მაგრამ ზაქარიაშვილმა პირდაპირ განაცხადა, რომ პრორუსული ძალა არის კუკავა და ამიტომ არ ითანამშრომლებს მასთან. ასევე თქვა ეს კობა დავითაშვილმას, თუმცა მარტო ამაზე არ მინდა კითხოთ. ცნობილი ფაქტია ისიც, რომ რესპუბლიკელებმა დაიწუნეს ბურჯანაძის კოალიციაში გაერთიანება და პირდაპირ თქვეს, რომ მასთან არ ითანამშრომლებენ, ისევე როგორც ალასანია. ნანა დევდარიანმა, რომელიც წამოვიდა ქართული ოცნებიდან, თქვა, რომ დომინანტი ძალა არის რესპუბლიკური პარტია და სწორედ ისინი წყვეტენ, ვინ უნდა მივიდეს კოალიციაში და ვინ არა. მართლა ასეა ეს და ირაკლი ალასანი ამ შემთხვევაში და თავად ბიძინა ივანიშვილი არ წყვეტენ არაფერს? ოღონდ ისეთი ზოგადი პასუხი არ მინდა იქნებ კონკრეტულად აი ამ კანდიდატებზე მითხრათ. კიდევ ერთხელ მე მართლა მზადდა ყველაფერზე გიპასუხოთ, მაგრამ როგორ გიპასუხოთ? Ну ბურჯანაძე რო დაიწუნეთ ხო ფაქტია, ბატონო დავით. კოალიციაში, კოალიციაში რესპუბლიკური პარტია წყვეტს ყველაფერს, ფაქტურად ეს იყო კითხვა. Ара, вера და გოდის ვიხდი, მაგრამ ეს არასერიოზული დამოკიდებულება თქვენგან კი არა კითხოს, რომ ისვავთ. იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც საკუთარი შეცდომების თუ საკუთარი წარუმატებლობის გამო ძალიან ხშირად ცდილობენ ვიღაცას და სხვას ადამიანს ან სხვა მოვლენას გადააბრალონ რაღაცა, მე არ ვიცი, საკუთარი წარუმატებლობა თუ საკუთარი მიზნების და სურვილების ვერ დაკმაყოფილება და ასე შემდეგ. მე მგონია, რომ პოლიტიკა ეს არის ის სფერო საქმიანობის, სადაც უნდა მოღვაწეობდნენ ადამიანები, რომლებიც მზად არიან ქვეყნის ტვირთი ატარონ. სამწუხაროდ ამ საქმეში აღმოჩნდებიან ხოლმე ხალხი, რომლებიც ქვეყნის ტვირთის ტარებას კი არა, საკუთარი თავის ტარებას ვერ ახერხებენ და ამიტომ მუდმივად ვიღაცას რაღაცას გადააბრალებენ ხოლმე. რომ აი იმან თქნა, თორე მე ან ამან დამბლოკა თუ იმან ცუდი თქვა თუ ასე შემდეგ. Ну ეს არის არასერიოზული დამოკიდებულება, არაკომპეტენტური დამოკიდებულება. მე რესპუბლიკური პარტიის როლზე და ადგილზე კოალიციაში მოგახსენეთ და ამ პრინციპებით ვაგრძელებთ მუშაობას. ეს არის ძალიან მარტივი ამბავი. ვიცი,
Respublicuri partia, როგორც მოვლენა, ძალიან ბევრ ადამიანს არ მოწონდა და არ მოწონს. Მე ეს არ მიკვირს, და მეცაც გეტყვით, მიხარია. Ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც რესპუბლიკურ პარტიაზე ცუდს ლაპარაკობს, მე ეს მიხარია, ესე იგი სწორად მუშაობთ. ესე იგი სწორი პოზიციები გვაქვს. ესე იგი კარგად მიდის ჩვენი საქმე. Იმიტომ რომ მრავალ პარტიული ცხოვრება, ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი პოლიტიკოსი მზად უნდა იყოს იმისთვის, რომ მას საზოგადოების რაღაც ნაწილი აქტიურად უჭერს მხარს და საზოგადოების სხვა ნაწილი მას აქტიურად არ უჭერს მხარს. Politicuri partia da politicosi romelsats ar qavs moțina avdeg es arari politicosi da politicuri partia es ragatsa sva qopila vigatsa ar vitsi vin amitom respublikuri partiis moțina avdegebi kveqanashi iqnen iknebian da am khalkistvis qvelaferi manamdets ki asan partiashe ikneboda ari respublikuri partiis brali da damsakhureba aga me mat arts khelakhlagze da svapireb და არც რაიმე პოლემიკას ჩართვას. Კიდევ მეორე პოლიტიკურად ესმე მიხარია, ესე იგი რესპუბლიკური პარტია არის სწორედ პოლიტიკური პრინციპების და იდეების მქონე პარტია და თუ ის არის გარკვეული წრეების მხრიდან დარტყმის სამიზნე, ეს არის კარგი, ესე იგი კარგ საქმეს ვაკეთებ. ბატონ დავით. რესპუბლიკურ პარტიას არაერთხელ განუცხადებია, რომ საქართველოს მომავალი წარმატებები გადის არა რუსეთზე, არამედ ევროპაზე. Არა რუსეთთან რუსეთის მეშვეობით შიდა პრობლემების მოგვარებაზე, არამედ დემოკრატიული სამყაროს დახმარებით შიდა პრობლემების მოგვარებაზე. ამიტომ ნებისმიერი პოლიტიკოსი პოლიტიკური ძალა, რომელიც თვლის, რომ სხვაგვარად უნდა მოგვარდეს, თუნდაც შიდა პოლიტიკური საკითხები, მათ შორის მოსკოვის დახმარებით, კრემლის დახმარებით და რომ ეს ქვეყანას რამეში წაადგება, ჩვენ ამაზე ყოველთვის ვამბობდით და ვამბობთ, რომ ეს მცდარი დამოკიდებულებაა. ჩვენ საშინაო პრობლემების მოგვარებაში ჭირდება საერთაშორისო კომპონენტი, მაგრამ საერთაშორისო კომპონენტში ჩვენ ხედავთ ევროკავშირს, ევროსაბჭოს, ეუთოს, ნატოს, გერმანიას, ბრიტანეთს, ამერიკის შეერთებულ შტატებს და არა რუსეთს. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი პოლიტიკოსი, რომელიც სხვა გზას ირჩევს, ჩვენთვის არის პოლიტიკურად მცდარ გზაზე დამდგარი. ადამიანები, რომლებიც ამ პოზიციაზე დგანან, ყველანი იგულისხმებიან. ვინც ამ პოზიციაზე დგანან. მოგახსენეთ მე. პოლიტიკაში არიან ადამიანები, რომლებსაც შეცდომები დაშვებული აქვთ, ისევე როგორც მეც მაქვს დაშვებული შეცდომები, ალბათ. აქვე შეგიძლიათ გაიხსენოთ, მეც შემიძლია გავიხსენო. Მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური პარტია თუ პოლიტიკური ლიდერი დღევანდელი მდგომარეობით რა ხედვას, რა საქმეს, რა პრინციპს ემსახურება. ჩვენ რესპუბლიკელები ან პოლიტიკოსები არ ვართ აღმზრდელები და არ ვაგებთ პასუხს ადამიანებზე, როგორც ასეთზე, მოვლენაზე. ჩვენ გვაინტერესებს ადამიანების პოლიტიკური შეხედულებები, მათი პოლიტიკური ხედვები და იმის გააზრება აი ამ კონკრეტულ ვითარებაში, რა ამოცანის წინაშე დგას კოალიცია, ამ საქმეს რა წაადგება და რა შეუშლის ხელს. ეს ერთი და მეორე წევანი უკვე ვთქვი. გამარჯვების შემდეგ ქვეყანას ჭირდება ხელისუფლება, რომელსაც აქვს ხედვა, როგორ ააშენოს ქვეყანა. ხედვა იმის თაობაზე, როგორ შევცვალოთ სააკაშვილი, არ არის საკმარისი. და ეს ბევრჯერ გამოჩნდა ამ ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ ამ პრინციპებიდან გამომდინარე ჩამოვაყალიბებთ პოზიციებსაც და მივიღებთ გადაწყვეტილებებს. არა მარტო დადიოდნენ კობა დავითაშვილს, ეხაც აქვს პრორუსული განწყობები და ეხაც თვლის, რომ ნატო ჩვენ არ უნდა ქონდეს და არც აქ ნატოს ჯარები არ უნდა იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კობა დავითაშვილი ნატოს წინააღმდეგი არ არის. კობა დავითაშვილი ამბობს, რომ ნატო არ უნდა. ინტერვიუში თქვა მან. როდის? Prime Times მოგცა ჩვენ ეს ინტერვიუ დაუბეჭდეთ რა 1-2 კვირის უკან. თუ შეიძლება ნახავ ამ ინტერვიუს და კობას დაველაპარაკები რა თქვა და რას გულისხმობდა ამ ნაწილში, იმიტომ რომ კოალიციის დამოკიდებულება ამ საკითხისადმი, რომელიც კიდევ ერთხელ ძალიან კაფიოდ გაჟღერდა იმ წერილში, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა ღია წერილში, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა მიმართა პრეზიდენტ ობამას
რომელიც დაიბეჭდა Washington Post-ში და New York Times-ში, იმ დღეს, როდესაც პრეზიდენტების შეხვედრა იყო, იქ კიდევ ერთხელ გაცხადა ის პრინციპები, ორიენტირები, მათ შორის ნატოსთან დაკავშირებით, ავღანეთში ჯარებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. Da, Ivanishvilmat, video mimartvashi, საკმაოდ ცალსახად თქვა, რომ ერთადერთი და ყველაზე დიდი პრობლემა, რაც საქართველოს ნატოსკენ მიმავალ გზაზე აქვს, ესაა მიხეილ სააკაშვილი.